Stichiai ocobuleci, slirma, karma, costava sa dați neloziți cu cebze, randenime, sahle, sahura, vidazia, natalido, bizgamo, celokis, da, sahle, bașim, sahorebele, sahle, vidait, boraganet, gulda, savar, gulda, bisnațele, telegram, bizgamo, ubași situația, regiunul, legam, terabiseda, infrastructuri, sa ministru, stanem, șomle, biat, globul, heli, suple, pasanetet, șemtroi, sa, gozem, opebotne. Ola, putrași, ciamodis, suima, ruau, mindau, dat, olga, login, evșitski, gawar, șele, bai, setirame, miladit, kuši, neriași, honda, da, gwehmaros, misimo, aleo, bagi, aro, da, gwehmaros. Ciolo, ci, dili, danue, emuvniști, funebule, abilze, iho, ce informație, gwaps, telefon, sa telefonul sa ubrevit, ola, tu, sa controlet, sa ubedurot, sa nam amindi, argamo, ce nu era nai prevenții uzombevze. Oze Magalinale, care nu bit cobuleti, care de deci ochat aurigamo urceu, da care muzdatu sa ministru oamii de bit gamot sau zara za informatia sa celebs. Utra bit nu bit cu sana pirozet alga bisi, maglem sa șolot sami metri și ad vinerat, Magalisim zlovișton slane cu neba. Asta bule informatie, care dizai un și dai poranate să vide da zienda, sa automobilul zebi sal eu limona cu tebe. Cu ea sa ramon de da sau le caca tu și sa vara udut gazdoveba, intensi urinale, care bine mace sa zlebelia, da sa clebuli punct de bistat vorbim din ale te donebis, nici nu ani ați avea, sau că omul ne poate vedeți, omul vor ne briga mă izuiesc. Suhandal Mohamed, ce-i era? Am șuit în gomare o vașim, în daut coa, da, acolo, ce ce în tane, uzi dat am de zari da fixida, sa idem în smosah leoba, i hoda, zili ca dat, mancane bi tip nens, ca și gacere buli, a se ve, au avegi se evacuația si hodnen, da, acolo e bit, gare ubne și dait bora, sahlebi, pirveli satulebi, da, sarda pebi, მოსახლეობას ჩვენ მოსამსახურმა აღმოუჩინა დახმარება იყო შემთხვევა როდესაც ნავითაც კი გამოვიყვანეთ კახაბერში მაგალითად ნავითაც გამოვიყვანეთ ორი მოქალაქე მაგრამ მინდა ვთქვა რომ შვიდ მდგომარეობაში ჩაიარა მაინც გუშინელმა ღამემ ყველა სიტუაცია იყო აღვანილი კონტროლზე ყოველეთ საათში ქონდა ყველანაირი ინფორმაცია თვითმართველობების მიხედვით საკმაოდ ძლიერი ნალექი იყო შეიძლება ითქვას, რომ ქარის სიჩქარე არ იყო იმდენად მაღალი და შედარებით ამან გადაგვარჩინა, თუმცა ბათუმში დილის 6 საათამდე ჩვენ ადგილობრივ ხელისუფლებასთან, ავტონომიკურ ხელისუფლებასთან ერთად დავდივართ მოსახლეობას ხვდებოდით და არის ოჯახები, სადაც წყალი შევიდა, თუმცა ეს ძველი პრობლემების გამო რომ არ იყო გაწმენდილი სანიაღვრეები და ამ შემდეგ ზღვის მდგომარეობაც ასეთივე შემაკმაყოფილებელია, იგივე მდგომარეობა ფოჩში, ზღვასთან დაკავშირებით, თუმცა ფოჩში წყალი არ შესულა და პრაქტიკულად ზიანი არ არის. ფოჩში არის 5-6 ბალამდე ტალღები, არის როგორც გითხარით ცეტვა და ნალექების დიდი რაოდენობა, სავარაუდოდ მოსალოდნელია მდინარეების ადიდება, თუმცა სატუმბი სამუშაოები მიმდინარეობს. პორტის მუშაობაში, როგორც ვიცით, შეფერხები არ არსებობს მათთვის, ვინც უკვე პორცია, თუმცა გემები, რომლებიც უნდა მიადგნენ პორტს, ისინი დასტიკავებენ შტორმის გამო და შეჩერებულია. Როგორია სინოპტიკოსების პროგნოზი მათი ინფორმაციით საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ხვალდღის მეორე ნახევრიდან გამოიდარებს დასავლეთ საქართველოში წვიმა და ქარი გვიან ღამემდე გაგრძელდება ეჩეხება აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში ხანმოკლე წვიმა მოსალოდნელი დღეს უმეტეს რაიონში დასავლეთ საქართველოში წვიმს და ეს გაგრძელდება გვიან ღამემდე აღმოსავლეთ საქართველოში ზოგიერთ რაიონში ხანმოკლე წვიმა დაფიქსირდა ქრის დასავლეთის ძლიერი ქარისგან ქარის შემოლდება თანდათანობით და ნალექების ინტენსივობაც იკლებს. ხოლო დღის მეორე ნახევრიდან საქართველოს მთელ ტერიტორიაზე გამოიტარებს და ქარიც ჩაგდება. ტემპერატურა რამდენიმე გრადუსით მოემატებს უკვე ყველასთვის.